ეს ბალხარული ნამუშევრებია, დაღესტნური. ვისწავლე ამოყვანა პირველ კურსზე. წავედი დაღესტანში, მაშინ შეიძლებოდა წასვლა-წამოსვლა იოლად. ზოგჯერ არის და არის, რამდენიმე წელიწადი, ზოგი 10 წელიწადია და ზოგი 5 დღეც ვერძლებს სახლში. არსებობს გალერეები, სადაც ეს ნამუშევრები იფინება, იყიდება. ორი კერამიკოსი ერთ სახლში, ერთ ჭერქვეს ცხოვრობს. გიგიშას დოქები და მაკას ცხოველები სახლის ყველა კუთხეშია გამოფენილი. ბევრი გაყიდეს, ბევრიც გააჩუქეს. აქ მხოლოდ ისეთებია, რომლის გაყიდვაც კატეგორიულად იკრძალება. ეს არის ჩემი პირველი ამოყვანილი ნივთი დაღესტანში 1980 წელს. ამ დროს ვისწავლე ამოყვანა, გაპრიალება და გამოწვა ღია ცეცხლში. ნამუშევარია, რომელიც გაკეთდა სახლში გაკეთდა და უბრალო ელექტროღუმელში, რა იყო, გაზის ღუმელში გამოიწვა. გიგიშამ და მაკამ ერთმანეთი მისაღებ გამოცდებზე გაიცნეს და შეუხლდნენ. წლების მატებასთან ერთად გაიზარდა მათი ოჯახიც. დღეს ორ შვილთან, ფლორასთან, ფაუნასთან და უძველეს ნივთებთან ერთად ძველ სახლში ცხოვრობენ. ერთადერთი კაცი, დანარჩენი ქალები მყავს. შვილებიც, აი ამ ინსტრუმენტით უცვლიან მაგას წყალს, ქალები და მე არა. მე პირიქით, მე ხელს რო შევყოფ, მე მოდის და მაჭმევს საჭმელს. რა უპატარა. კაცი. გიგიშას მეგობრები კაქტუსებიც არიან. მაკა ფოთლომოყვავილებს აკროებს. წიწოვნები კი ძირთადად ერჩიან და კბენენ. მე არ ამკმენს. ჩემია და იმიტომ. კაქტუსებს თუ თიყოს და ჩემ ცოლს უყარო ყველაზე ძალიან. მეტი არავის ცხოვრებაში. ხუვი ვარ. მეგობრულად გაიყვეს დედაშვილიც ახლებიც. გაფი მაკასია გიგიშას ბეკი ერგო. ეს შნაუცერის ჯიშის გერმანული ძაღლები არიან. კი. და ამიტომ არის მაგისი და ეს არის ჩემი, იმიტომ რომ დაიტოვა მაკამ. ხო. და არა მაინც ფრთხილად იყავით. მოვლით, რა თქმა უნდა, ჩემია ეს ყველაფერი მოსავლელი, საყვანი, დასაბანი, ყველაფერი, მაგრამ მაინც რაც არ უნდა იყოს, გიგიშასთვის ეს არის, აი ეს გიგიშასთვის ცხოვრობს ბეკი. ამ სახლში იმდროინდელი ნივთები ინახება, როცა ცივილიზაცია ფეხს იდგავდა. ეს ფრანგული ღუმელი მასში გაკეთდა, როცა ფრანგულ კოლონიებში ნავთი აღმოაჩინეს. აქ წინაპრების დანატოვარი მე-19 საუკუნის ანტიკვარული ავეჯი. აი ეს ადამიანები, აი ამ ადამიანების. აი ეს ადამიანი, აი ფარითელი ბუკეტი ადამიანების უკარიჯდნენ და ამაზე საუბრობდნენ და სხვა სახში ხდებოდა ეს ამბავი, ეს ყველაფერი შენახულია. 8 წელიწადი ეს იყო სარდაფში და მე ამოვიტანე, გავწმენდა და გვეგონა წყლის გამოცხელებელი და მე აღმოჩნდა რომ თურმე ნავთზეც მუშაობს, ელექტრონზეც მუშაობს. ხო, რაღაცები შევანთე, ნახშირი შევანთე დაათფო და ნატურა შევკიდე დაათფო და ამჟამად ახლა 21 საუკუნე დაიწყო და გაზი გვაქვს. ადრე თურმე ინახავდნენ ფულს. კი, დეიდა ჩემის ოჯახში ვიმყოფებით ახლა და მისი წინაპრები ინახავდნენ ფულს თურმე და ბავშვებს სვავდნენ რომ ეს ფული ჩაეტკეპნა. როგორც თავად ამბობენ, ამ სახლში მუდამ ხატრული არეულობაა. როცა ეს არეულობა აურზაურში გადადის, მაკა თავის სამფლობელოში მიდის. სახელოსნოში, სადაც ბავშვებს კერამიკაზე მუშაობას ასწავლის. ესენი არის ჩემი შვილების ბაჩები, რომელთაც პირველად გაიარეს. ის არის ზალის უფროსი, საკუთი თათასი და ეს დაყვება ყველა ჩვენი სახელოსნოს. ორ კერამიკოსთან ერთად უამრავი ცოცხალი, მოძრავი თუ უძრავი ნივთი ცხოვრობს. აქ ყველას ერთმანეთი უყვარს და სრული იდილია.